გამარჯობა, ეს დიდი ვეზირის მორიგი ეპიზოდია, მე შოთა თხილიძე ვარ. დასაწყისისთვის მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამორჩეთ ჩემგონი ჩემი ვიდეოები. დღეს შევეხები ზოგად საკითხს, რომელსაც ეწოდება გეოპოლიტიკა. ეს ცნება საკმაოდ აქტუალურია დღეს და მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ სოფლიოში არსებული წამყვანი ქვეყნების და არა მარტო წამყვანი ქვეყნების როგორც შიდა პოლიტიკური პროცესები, ასევე საგარეო პოლიტიკები აღიწერება ამ ცნებით და სახავს იმ სურათს, თუ რა მოვლენები ვითარდება, როგორც რეგიონული მასშტაბით, ასევე გლობალური მასშტაბით. დღეს ხშირად ვსაუბრობთ საერთაშორისო სისტემის ტრანზიციაზე, რომ მაგალითად ბოლო 30-35 წლიანი უნიპოლარული სამყარო, სადაც მსოფლიოს ერთი ჰეგემონი ქვეყანა ჰყავდა და მის პოლიტიკურ ნებას იყო დამორჩილებული თითქმის დანარჩენი მსოფლიო, ეს სისტემა თანდათანობით სუსტდება და განიცდის ცვლილებებს. და ეს ცვლილებები გამოწვეულია იმით, რომ ამ სისტემას გამოუჩნდნენ რევიზიონისტული ძალები, ამ შემთხვევაში ჩინეთისა და რუსეთის სახით, რომელთაც სურთ ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნა, სადაც მათი ინტერესები უფრო მკვეთრად იქნება დაფიქსირებული და დაცული. ეს მოცემულობა გვაძლევს იმას, რომ თუ აქამდე გეოპოლიტიკური პროცესი გარკვეულწილად იყო მონოლითური, წინასწარ განსაზღვრული, მარტივად პროგნოზირებადი და სწორხაზოვანი, ყველა ეს მახასიათებელი ამ პროცესმა დაკარგა, გამომდინარე იქიდან, რომ ის შევიდა უფრო დინამიკურ და აქტიურ ფაზაში. რადგან მსოფლიოში გაჩნდა გლობალური კონფლიქტი, გლობალური დაპირისპირება აი ამ წამყვან ძალებს შორის. შესაბამისად, აქამდე არსებული საერთაშორისო სისტემა გარკვეულწილად შესუსტდა, მოირყა და ჩვენ ცხოვრობთ, ანუ შევდივართ აი ამ არასტაბილურობის, გარკვეულწილად ბუნდოვანების და რყევების ეპოქაში, ტრანზიციულ ეპოქაში, სადაც პრაქტიკულად აი ეს საგარეო ურთიერთობები თითქმის ყველა ქვეყნისთვის გაურკვეველია. ამ დინამიკური და არასტაბილური პროცესების აღსაწერად და შედარებით გასაგებად საჭიროა გეოპოლიტიკის ცნება, გამომდინარე იქიდან, რომ ის გვაძლევს ეგრეთ წოდებულ ფართო თეორიულ ჩარჩოს, რის მიხედვითაც შეგვიძლია ჩვენ ვიმსჯელოთ და გარკვეულწილად დასკვნები გამოვიტანოთ. თვითონ ცნება გეოპოლიტიკა და ცოდნის ეს მიმართულება გაჩნდა ანგლიკანურ სამყაროში, რომელიც არ არის შემთხვევითი, პირიქით ლოგიკურია, გამომდინარე იქიდან, რომ დიდი ბრიტანეთი იყო პირველი გლობალური იმპერია, რომელსაც თითქმის ყველა კონტინენტზე ჰქონდა კოლონია და ბრიტანელები აღმოჩნდნენ პირველები, რომლებმაც მსოფლიო აღიქვეს ერთიანად, ერთ მოცემულობაში და რადგან იყვნენ ესეთი როგორც ვახსენე გლობალური იმპერია, მათ დღის წესრიგში დადგა იმ მეთოდების შემუშავების აუცილებლობა, რა მეთოდებითაც ისინი შეინარჩუნებდნენ ამ იმპერიულ სტატუს-კვოს და ეგრეთ წოდებულ მსოფლიო იმპერიის სტატუსს. გეოპოლიტიკის პირველი თეორეტიზება შემოგთავაზა ბრიტანელმა მეცნიერმა ჰალფორდ მაკინდერმა, რომელიც განათლებით იყო გეოგრაფი და შემდგომ ის გახდა ლონდონის ეკონომიკური სკოლის დირექტორი. მიუხედავად იმისა, რომ მას თვითონ ტერმინი გეოპოლიტიკა არ გამოუყენებია, ის ითვლება აი ამ მიმართულების მამად. მან მე-20 საუკუნეში დაწერა ესეთი წიგნი სათაურით ისტორიის გეოგრაფიული საყრდენი, სადაც შემოგთავაზა მსოფლიო რუკის დაყოფა, სადაც ის ამბობს, რომ მთლიანად ევრაზიული მატერიკი საკუთარი აფრიკით წარმოადგენს მსოფლიოს კუნძულს და აი ამ მსოფლიოს კუნძულზე არსებობს საყრდენი ტერიტორია, pivot area, სადაც საზღვაო ძალებს, ამ შემთხვევაში დიდ ბრიტანეთს და შემდგომ უკვე შეერთებულ შტატებს არ შეუძლია კონტროლის დამყარება, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ტერიტორია არის შემოსაზღვრული გეოგრაფიული ჩამკეტებით. მსოფლიო კუნძულის ეს საყრდენი ტერიტორია მოიცავს დღევანდელი რუსეთის ტერიტორიის უმეტეს ნაწილს, ცენტრალური აზიის ქვეყნებს, ირანის ნაწილს და კავკასიის ნაწილს. და რატომ ეწოდებოდა საყრდენი ტერიტორია ამას? მაკინდერი ამბობს, რომ ეს ტერიტორია გეოგრაფიულად არის დაცული. დასავლეთიდან მას იცავს მდინარე ვოლგა, სამხრეთიდან ჰიმალაის მთები და ირანის უდაბნოები, სამხრეთ აღმოსავლეთში მდინარე იანძი, ხოლო ჩრდილოეთით ჩრდილოყინულოვანი ოკეანე. ანუ ეს ტერიტორია არის ის ტერიტორია, სადაც საზღვაო ძალებს, ამ შემთხვევაში დიდ ბრიტანეთს და შემდგომ უკვე შეერთებულ შტატებს არ შეუძლიათ უშუალო კონტროლის დამყარება, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ტერიტორიაზე მათ მიერ შეღწევა არის პრაქტიკულად შეუძლებელი. გამომდინარე ამ მოცემულობიდან მაკინდერი ამტკიცებდა, რომ საზღვაო იმპერიების კონკურენტი ძალა, მსოფლიო ძალა შეიძლება წარმოიქმნას აი ამ ტერიტორიებზე, შესაბამისად აუცილებელია აი ამ საყრდენი ტერიტორიის გარშემო რკალის, რომელსაც ეწოდება შიდა სასაზღვრო ნახევარკალი, აი ამ ტერიტორიაზე საზღვაო იმპერიებს ჰქონდეთ კონტროლი.
მაკინდერის ამ თეორიას უკვე ჰქონდა ისტორიული გამოცდილება, სულ რამდენიმე 10 წლეულით ადრე სანამ ის ამ თეორიას შემოგთავაზებდა, დიდ ბრიტანეთსა და რუსეთის იმპერიას შორის მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული დიდი თამაში, Great Game, დღევანდელი ირანის, მაშინდელი სპარსეთის იმპერიისა და ცენტრალური აზიის ტერიტორიაზე და პრაქტიკულად ეს დიდი თამაში იგივე შინაარსს ატარებდა, რასაც მაკინდერის თეორია. მაშინაც დიდი ბრიტანეთი რუსეთის იმპერიას ხედავდა როგორც მის კონკურენტ აღმავალ იმპერიას, რომელსაც შეეძლო მისი იმპერიული პირველობა ჩაენაცვლებინა, ამიტომ ის ყოველგვარად ცდილობდა, რომ რუსეთის იმპერიას არ მოეპოვებინა აი ამ შიდა სასაზღვრო ნახევარმთვარეში, აი ამ სარტყელში გავლენა, კონტროლი და არ გასულიყო ის თბილ წყლებზე. პირველი ეპიზოდი შეიძლება აი ამ დაპირისპირების ჩავთვალოთ ყირიმის ომი, ჯერ კიდევ 1850-იან წლებში, როდესაც მაშინ რუსეთის იმპერია შეეცადა მთლიანად პრაქტიკულად ბალკანეთის ნახევარკუნძულის დაკავებას, როდესაც მან გაანთავისუფლა დღევანდელი რუმინეთი და ბულგარეთი და პრეტენზია ჰქონდა სტამბოლის გათავისუფლებაზე, რაც მას საშუალებას აძლევდა პრაქტიკულად ხმელთაშუა ზღვაზე გასულიყო. აი ამის შესაკავებლად მაშინ დიდი ბრიტანეთი და საფრანგეთი ერთად ჩაერთვნენ ოსმალეთის იმპერიის მხარდასაჭერად და პრაქტიკულად მაშინ ოსმალეთის იმპერია გადაარჩინეს პრაქტიკულად დაშლას. და მეორე ეპიზოდი ეს უკვე 1860-70-იან წლებში ეს იყო სპარსეთის იმპერიასა და ავღანეთის ტერიტორიაზე. დიდ ბრიტანეთს ჰქონდა შიშები, რომ რუსეთის იმპერია კონტროლს დაამყარებდა აი ამ ორ წამყვან სახელმწიფოზე და ის, ასე ვთქვათ, ინდოეთის ოკეანეზე გავიდოდა და გახდებოდა ინდოეთის მეზობელი, რაც გამოიწვევდა ბრიტანული ინდოეთის დესტაბილიზაციას და ბრიტანული გავლენების დაკარგვას ინდოეთში. ამიტომ მას ჰქონდა, ასე ვთქვათ, კონტრპოლიტიკა, რომ არათუ რუსეთის იმპერიას, არამედ დიდ ბრიტანეთს ჰქონოდა კონტროლი, გარკვეულწილად გავლენა ავღანეთსა და სპარსეთის იმპერიაზე და მთელი ეს მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი ეს იყო ვაჭრობა, როგორც ბრიტანეთის იმპერიისგან, ასევე რუსეთის იმპერიისგან, სპარსეთის იმპერიის შაჰთან და ავღანეთის მმართველებთან, რომ მათი, ასე ვთქვათ, ინტერესების დამცველი ან მათ გავლენის ქვეშ ყოფილიყვნენ და ასე ვთქვათ, არც ერთ ამ იმპერიას მოეპოვებინა გადამწყვეტი გავლენა აი ამ სივრცეზე. თავად მაკინდერი ამ საყრდენ სივრცეს ეძახდა Heartlands, ქართულად ბირთვ ტერიტორიას და ამტკიცებდა იმას, რომ ამ ტერიტორიაზე წარმოქმნილი ქვეყნის თანამშრომლობა და გაერთიანება არ უნდა მომხდარიყო მაშინდელი გერმანიის იმპერიასთან, გამომდინარე იქიდან, რომ შემდგომ უკვე გართულდებოდა საზღვაო იმპერიებისთვის მსოფლიო კუნძულის, აი ევრაზიული მატერიკის კონტროლი და მათ ინტერესს დაქვემდებარება და ასევე ამტკიცებდა იმასაც, რომ თუ კი საზღვაო იმპერიები მოახერხებდნენ აღმოსავლეთ ევროპის გაკონტროლებას, მაშინ აი ამ საყრდენ ტერიტორიაზე წარმოქმნილი ქვეყანა იქნებოდა შეზღუდული საკუთარ გლობალურ მართლობაში და გლობალური ინტერესების განხორციელებაში. ჰალფორდ მაკინდერის ეს თეორია შემდგომში განავრცელდა გარკვეულწილად ცვლილებები შეიტანა ამერიკელმა პროფესორმა საერთაშორისო ურთიერთობებში ნიკოლას სპაიკმენმა, რომელმაც ძირეულად იგივე სურათი შემოგთავაზა გეოპოლიტიკური გაგების, რომ მაგალითად ევრაზიული მატერიკი არის მთავარი სივრცე გლობალური მართლობისთვის. იგივე შემოგთავაზა, რომ არსებობს Heartland-ი, საზღვაო იმპერიებისთვის შეუღწეველი ტერიტორია, რომელზედაც მათ კონტროლის დამყარება უჭირთ, მაგრამ აი ამ შიდა სასაზღვრო ნახევარმთვარეს მან უწოდა რიმლენდი და სხვადასხვა პრიორიტეტებით დაალაგა Heartland-ისა და რიმლენდის მნიშვნელობა. თუ მაგალითად Heartland-ის უპირატესობას ანიჭებდა და მის მნიშვნელობას ხაზს უსვამდა მაკინდერი, სპაიკმენი ამბობს, რომ Heartland-ი არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, არამედ მნიშვნელოვანია რიმლენდი. გამომდინარე იქიდან, რომ Heartland-ი არის მეჩხრად დასახლებული ტერიტორია და შესაბამისად ასეთ სივრცეში შეუძლებელია იმ მასშტაბის და იმ დონის ინდუსტრიალიზაცია და ტექნოლოგიური განვითარება, რაც ხდება მაგალითად რიმლენდში. გამომდინარე იქიდან, რომ რიმლენდი არის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული სივრცე ზოგადად მსოფლიოში. როგორც რუკაზე ხედავთ, ეს არის ევროპა, ახლო აღმოსავლეთი, ინდოეთი, ჩინეთი, იაპონია და აი ეს სივრცე. ამიტომ სპაიკმენი ამბობდა, რომ საზღვაო იმპერიებისთვის მნიშვნელოვანია რიმლენდის კონტროლი. ამ რიმლენდზე გავლენის მოპოვება და ამითი მოხერხდება აი ამ Heartland-ში პოტენციური კონკურენტის წარმოქმნის შეკავება. ეს თეორია მუშაობდა ცივი ომის განმავლობაში და მას დაეფუძნა პრაქტიკულად შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის ღერძული მთავარი განზომილება, შეკავების პოლიტიკა, რომლის მიზანი იყო
საბჭოთა კავშირის გავლენების შეკავება აი ამ რიმლენდის ტერიტორიაზე, რომ აი ამ რიმლენდში არ გავრცელებულიყო კომუნიზმის იდეოლოგია და არ გამრავლებულიყო საბჭოთა კავშირის მოკავშირე ქვეყნები და რაში გამოიხატებოდა ამ თეორიის პრაქტიკაში განხორციელება. ცივი ომის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა და დიდმა ბრიტანეთმა ერთდროულად ამ რიმლენდის რეგიონში შექმნეს სამი ძირითადი კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაცია, რომელთა მთავარი მიზანი იყო საბჭოთა კავშირის და კომუნისტური იდეოლოგიის შეკავება ამ რიმლენდის სივრცეში. პირველი ეს თქვენ ყველასათვის ნაცნობი 1959 წელს შექმნილი ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია ნატო, ეს ანუ ჰარტლენდის დასავლეთ ნაწილში, რიმლენდის დასავლეთ ნაწილში. მეორე ეს იყო 1955 წელს შექმნილი ცენტრალური ხელშეკრულების ორგანიზაცია, იგივე ცენტო, რომელსაც ვიცნობთ ბაღდადის პაქტის სახელით. ამ ბაღდადის პაქტში შედიოდა თურქეთი, ირანი, პაკისტანი, დიდი ბრიტანეთი, ანუ ის ქვეყნები, რომლებიც საბჭოთა კავშირს სამხრეთით ასე ვთქვათ ზღუდავდნენ და არ აძლევდნენ ასე ვთქვათ კომუნიზმის იდეოლოგიის გავრცელებას და 1954 წელს ასევე შეიქმნა სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ხელშეკრულების ორგანიზაცია, იგივე SEATO, რომელშიც შედიოდა ფილიპინები, ტაილანდი და აი ავსტრალია და მათ კონტროლს დაექვემდებარა ან მათ შორის არსებული ქვეყნები კამბოჯა, ლაოსი და სამხრეთ ვიეტნამი. ეს სამი ქვეყანა არ იყო ამ ორგანიზაციის წევრები, თუმცა ასე ვთქვათ ამ უსაფრთხოების ხოლგის ქვეშ მოიაზრებოდნენ. ანუ მაშინ ეს სამი ორგანიზაცია, როგორც თქვენ ხედავთ რუკაზე, შემოსაზღვრავდა მაშინდელ კომუნისტურ ქვეყნებს, საბჭოთა კავშირს და ჩინეთს. 70-იან წლებში ამერიკის ამ შეკავების პოლიტიკისთვის მოხდა ორი მნიშვნელოვანი მოვლენა. პირველს შეიძლება დავარქვათ სტრატეგიული გარღვევა და მეორე სტრატეგიული უკანდახევა. პირველ შემთხვევაში ეს იყო ჩინეთის საბჭოთა კავშირის ორბიტიდან მოწყვეტა, კომუნისტური ბლოკიდან მოწყვეტა და ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის მოკავშირეობის სტატუსის დაკარგვა და მეტნაკლებად ჩინეთი გახდა მაშინ შეერთებული შტატების პარტნიორი ქვეყანა. შემდგომ აი ამ მოვლენამ აზრი დაუკარგა თვითონ ორგანიზაცია SEATO-ს არსებობას, გამომდინარე იქიდან, რომ ეს SEATO არსებობდა ჩინეთის შესაკავებლად და 70-იანი წლების ბოლოს ეს ორგანიზაცია პრაქტიკულად დაიშალა. ხოლო მეორე მოვლენა, რომელიც სტრატეგიულ უკანდახევად შეიძლება შეფასდეს, ეს იყო 1979 წელს ირანში მომხდარი ისლამური რევოლუცია, გამომდინარე იქიდან, რომ ირანი მოიაზრებოდა ბაღდადის პაქტის მთავარ საკვანძო ქვეყანად და მასზე იყო დავალებული პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის და კომუნიზმის შეკავება ახლო აღმოსავლეთში. ამიტომ ირანი მაშინაც კრიტიკული ქვეყანა იყო ამ შეკავების პოლიტიკისთვის და რეალურად დღეს ირანი აი ამ მნიშვნელობას ხელახლა იძენს. გამომდინარე ცივი ომის შედეგებიდან შეკავების პოლიტიკა უკვე საჭიროებას აღარ წარმოადგენდა და მან დაკარგა აქტუალურობა. შეერთებული შტატები გახდა დომინანტი ჰეგემონი ქვეყანა და მას აღარ ჭირდებოდა მსგავსი პოლიტიკების გატარება, პრაქტიკულად რუსეთიც და ჩინეთიც მასზე მის ინტერესებზე დაქვემდებარებული ქვეყნები გახდნენ შემდგომ, თუმცა მე როგორც დასაწყისში ვახსენე, ეს უნიპოლარული სამყარო სუსტდება, გაჩნდნენ რევიზიონისტული ძალები, მოწინააღმდეგე ძალები, რომლებიც უკვე შევიდნენ პირდაპირ კონკურენციაში და წინააღმდეგობაში შეერთებული შტატების გლობალურ ინტერესებთან და ამიტომ ასე ვთქვათ დღის წესრიგში დაბრუნდა გეოპოლიტიკა და გეოპოლიტიკური განზომილება აი ამ გლობალური პროცესების და დღის წესრიგში დაბრუნდა ეგრეთ წოდებული იგივე რიმლენდის თეორია და აი ამ შეკავების თეორია, რომელსაც პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ შეერთებული შტატები ხელახლა იწყებს მის გამოყენებას, ასე ვთქვათ, თაროდან ჩამოიღო შეკავების პოლიტიკა და ის იწყებს მის განხორციელებას. მაგრამ შეკავების პოლიტიკას დღეს მეტნაკლებად განსხვავებული სახე აქვს. ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც დღემდე შემორჩა აი ამ სამი შემაკავებელი ორგანიზაციიდან, დარჩენილია მხოლოდ ნატო, რიმლენდის დასავლეთ ნაწილში, ხოლო ბაღდადის პაქტი და SEATO აღარ არსებობენ და შეერთებული შტატები იწყებს უკვე სხვადასხვა ფორმებით აი ამ შეკავების პოლიტიკების აღდგენას, მაგალითად ამ პოლიტიკებში ჯდება ეგრეთ წოდებული Quad-ის ფორმატი, ან AUKUS-ის ფორმატი, სადაც მაგალითად შედიან იაპონია, კორეა, ავსტრალია და Quad-ში ინდოეთი, მაგრამ ჯერჯერობით ეს არაეფექტური კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაციად ვერ წარმოიქნენ. ასევე ბევრი საუბარი იყო არაბული ნატოს შექმნაზე, რომ არაბული ქვეყნები გაერთიანებულიყვნენ, მაგრამ ეს პროექტიც ვერ განხორციელდა. ამიტომ შეერთებული შტატების მთავარი ორიენტირი აქ არის
რიმლენდის ტერიტორიის დესტაბილიზაცია, რადგან ეს რიმლენდი არა ითვისოს უკვე აი ამ მისმა კონკურენტმა ქვეყნებმა, იქნება ეს ჩინეთი თუ იქნება ეს რუსეთი. თუკი ცივი ომის განმავლობაში რიმლენდის სივრცეში არსებული სამი კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაციის მთავარი ფუნქცია იყო კომუნიზმის როგორც იდეოლოგიის შეკავება, დღეს ეს სურათი მეტნაკლებად შეცვლილია და რიმლენდის როლიც ამ შემთხვევაში შეცვლილია. გამომდინარე იქიდან, რომ აღარც ჩინეთი და აღარც რუსეთი აღარ არის იდეოლოგიზირებული ქვეყნები და მათი мотиваცია არ არის იდეოლოგიის გავრცელება. ამ შემთხვევაში მათი მთავარი მიზანია საკუთარი ეკონომიკური განვითარება, ეკონომიკური გაზრდა და ეკონომიკური გავლენების გავრცობა, ახლო რეგიონებში ან გლობალურად და ამ შემთხვევაში ჩვენ ორიენტირი უნდა ავიღოთ ჩინეთზე, რომელიც არის მთავარი კონკურენტი ამ მიმართულებით შეერთებული შტატების, ხოლო ჩინეთის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მან ეს გლობალური ეკონომიკური მონსტრის სტატუსი შეინარჩუნოს ან კიდევ გადაასწროს მომავალში შეერთებულ შტატებს, არის აბრეშუმის გზის პროექტი. აბრეშუმის გზის პროექტიც არსებობს, არის რეალურად ალტერნატივა საზღვაო მარშრუტების, გამომდინარე იქიდან, რომ ჩინეთის სავაჭრო საზღვაო მარშრუტები პრაქტიკულად კონტროლდება შეერთებული შტატებისა და დასავლეთ ევროპული ქვეყნების მიერ, ყველა ის, ასე ვთქვათ, მონაკვეთი, რომელსაც თქვენ ხედავთ ინდოეთის ოკეანის მარშრუტზე, ერთ-ერთი ქვეყანა არის ინდოეთი, ასევე რომელიც არ არის, ასე ვთქვათ, მოკავშირე ქვეყანა ჩინეთის. აბრეშუმის გზა შეიქმნა აი ამ საზღვაო მარშრუტების ალტერნატივისთვის, ანუ სახმელეთო გზა, რომელსაც შეერთებულ შტატებს და დასავლურ ქვეყნებს არ ექნებოდათ კონტროლის და გავლენის განხორციელების საშუალება. დღეს, ასე ვთქვათ, შეერთებული შტატების მიზანია ამ რიმლენდში არსებული ქვეყნების გარკვეულწილად დესტაბილიზაცია, რადგან არ მოხდეს ამ აბრეშუმის პროექტის ეფექტური და სტაბილური განხორციელება. ამ თვალსაზრისით ორი ქვეყანაა ისევე მნიშვნელოვანი, ამ შემთხვევაში რუსეთი და ირანი. გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ ეს ორი ქვეყანაა ის ქვეყნები, რომლებიც ხმელეთით აკავშირებს აზიას დასავლეთთან, ევროპასთან, ჯერ ახლო აღმოსავლეთთან და შემდგომ ევროპასთან. უკრაინის კონფლიქტმა, როგორც მოგეხსენებათ, რუსეთის მარშრუტის ბლოკირება გამოიწვია, ანუ აქედან ტვირთები ევროპაში აღარ შედის, ამიტომ დარჩა მხოლოდ ირანის სახმელეთო კორიდორი, რომელიც ყველაზე სწრაფი და ყველაზე ეფექტური არის ჩინეთისთვის. ამიტომ დღესაც ირანი არის შეკავების პოლიტიკაში ერთ-ერთი საკვანძო ქვეყანა შეერთებული შტატებისთვის. ირანის დესტაბილიზაციის შემთხვევაში შეერთებული შტატები მოახერხებს არა მხოლოდ აი ამ გლობალური სავაჭრო დერეფნების პროექტების ჩაშლას, როგორც ვახსენე, ჩინეთის აბრეშუმის პროექტის და ასევე რუსეთის ჩრდილო-სამხრეთ კორიდორის მიმართულების ჩაშლას, არამედ ირანის დესტაბილიზაციით ის მოახერხებს აი ამ საყრდენი ტერიტორიის ჰართლენდის ორი ყველაზე მყიფე სივრცის დესტაბილიზაციასაც. ამაში იგულისხმება სამხრეთ კავკასია და იგულისხმება ცენტრალური აზია. მე შევეცადე გამეკეთებინა დღევანდელი გეოპოლიტიკური მდგომარეობის ამსახველი რუკა, სადაც მეტნაკლებად ჩანს თუ რა მდგომარეობა აი ამ რიმლენდის სარტყელში და როგორია ეს დაპირისპირების ხაზი. სალათის ფრად მოვნიშნე შეერთებული შტატების მოკავშირე ქვეყნები, როგორც დასავლეთ ნაწილში ევრაზიული მატერიკის, ასევე მის აღმოსავლეთ ნაწილში, აქეთ როგორც ხედავთ, არის მონიშნული ცივი ომის დროინდელი შემორჩენილი კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაცია ნატო, ხოლო აღმოსავლეთით ეს არის შეერთებული შტატების მოკავშირე, რამდენიმე ქვეყანა, იაპონია, კორეა, ფილიპინები, ავსტრალია და ახალი ზელანდია. ხოლო დაპირისპირების ცხელი ხაზი გადის ყველასთვის ცნობილი, ასე ვთქვათ, უკრაინის კონფლიქტი, წითლად მონიშნული ქვეყნები, ირანისა და ისრაელის, ამ შემთხვევაში შეიძლება მოვიაზოთ ლიბანის და სირიაც და პაკისტან, ინდოეთის დაპირისპირებები და ცისფრად არის მონიშნული, ესე ვთქვათ, მოწყვლადი რეგიონები, სადაც აი ეს დაპირისპირების ხაზმა შეიძლება გადაინაცვლოს. ეს ძირითადად არის პოსტსაბჭოთა სივრცე, სამხრეთ კავკასია და ცენტრალური აზიის ქვეყნები და ჩინეთისთვის, როგორც ცენტრალური აზიის ქვეყნები, ასევე სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ინდოჩინეთის ნახევარკუნძულზე არსებული ქვეყნები. სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების შეკავებას, ინდოჩინეთის ნახევარკუნძულზე არსებული ქვეყნების შეკავებას ჩინეთი მეტნაკლებად ახერხებს იმ ინსტრუმენტით, რომელსაც ქვია ორგანიზაცია ASEAN-ი. ეს არის რეგიონული თავისუფალი სავაჭრო ორგანიზაცია, რომელშიც წევრიანდებიან ეს ქვეყნები და ამ ორგანიზაციის მთავარი სავაჭრო პარტნიორია ჩინეთი. თითეული ამ ქვეყნის მთავარი სავაჭრო უპირობო მთავარი სავაჭრო პარტნიორი არის ჩინეთი და შესაბამისად ამ ქვეყნებს არ აქვთ შესაძლებლობა, ფუფუნება
რესურსი, ან თუნდაც პოლიტიკური ნება უშუალო დაპირისპირებაში შევიდნენ ჩინეთთან. რაც შეეხება ცენტრალურ აზიასა და კავკასიას, ეს ორი რეგიონი ხასიათდება იმით, რომ უმეტესწილად თუ არ ჩავთვლით საქართველოს და სომხეთს, ეს არის ისლამური სივრცე და არ უნდა გამოვრიცხოთ ის, რომ მომავალში შეერთებულმა შტატებმა იგივე მეთოდი, ინსტრუმენტი გამოიყენოს აქ დესტაბილიზაციისა და წინააღმდეგობებისთვის, რომელიც მან გამოიყენა თავის დროზე ავღანეთსა და შემდგომ უკვე სირიაში, გულისხმობ რადიკალურ ისლამიზმს და ისლამურ ტერორიზმს. ის სირიის შემთხვევაში ის უშუალოდ არ ყოფილა ჩართული, თუმცა მოდერაციას ამ პროექტის განმახორციელებელი მაშინ იყო თურქეთი და არ უნდა გამოვრიცხოთ ისიც, რომ მომავალში თურქეთმა საკუთარი ესე ვთქვათ დიდი თურანის პროექტით აი ამ რეგიონებში შემოიტანოს ეს ისლამური რადიკალიზმი, რომელიც უშუალო გამოწვევებს ქმნის როგორც ჩინეთისთვის, ასევე რუსეთისთვის. გარდა იმისა, რომ აი ამ სავაჭრო გზებს კეტავს, ასევე ის ქმნის ტერორიზმის და სეპარატიზმის კრიზისულ მომენტებს, ამ შემთხვევაში ჩინეთისთვის სინძიანის რეგიონში, რომელიც პირდაპირ ესაზღვრება ყაზახეთსა და ყირგიზეთს და იქაც ასე ვთქვათ ჩუმი სეპარატიზმი არსებობს და ეს საკმაოდ ესე ბანალური თემა, რომ უიღურების გენოციდი ხდება ჩინეთში, საკმაოდ ესე ვთქვათ აქტუალური საკითხია შეერთებული შტატების დისკურსში, ზუსტად ამ მიმართულებით, რომ ასე ვთქვათ უიღურების სეპარატიზმი არ გაქრეს, იქ არსებობს ორგანიზაცია თურქესტანის გათავისუფლების ორგანიზაცია, რომელიც ტერორისტულ ორგანიზაციად არის გამოცხადებული ჩინეთში და ხოლო პრობლემას ქმნის რუსეთისთვის, როგორც ჩრდილო კავკასიაში, მთელი რიგი რესპუბლიკების მიმართულებით, ასევე ურალის მიმართულებით, ეს იქნება ბაშკირეთი ან მაგალითად ტატარსტანი, რომელიც ასე ვთქვათ როგორც ვახსენე, როგორც ჩინეთ-რუსეთის ურთიერთობის ასე ვთქვათ დესტაბილიზაციას მოემსახურება, ასევე აი ამ ორი რევიზიონისტული ძალის გავლენებისა და ეკონომიკური გავლენების გაფართოებას ევრაზიულ მატერიკზე. დღესაც სულ ეს იყო, შეგახსენებთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ეს დიდი ვეზირია, მე შოთა თხელიძე ვარ, დროებით.